გამარჯობა მეგობრებო, ადამიანი ყოველთვის ფიქრობ, რომ ჩემი იმუნიტეტი ძლიერი უნდა იყო. და ძლიერი იმუნიტეტებისთვის ყველა მიცი, დაახლოებით ყველა მიცი, რომ C ვიტამინი იმუნიტეტებს აძლიერებს. და ბუნებრივად C ვიტამინის წყარო ლიმონია. მაგრამ ლიმონზე 20-ჯერ მეტი C ვიტამინი, 8-ჯერ მეტი მაგნიუმი, 20-ჯერ მეტი უჯრედების არის ასკილში, მეგობრებო. როზ ჰიპ, როცა იყინება ამინდი და ვარდებიდან რო ივარდება ფორთლები, ნახე როგორ კეთდება ასკილი. და ასკილი როცა არის მაგალი ადგილზე, მაგალი ადგილიდან დაგრეფილი ველური ასკილი, მეგობრებო, ყოველთვის ყველაზე საუკეთესოა C ვიტამინისთვის. და არა მარტო C ვიტამინი, იქ შედის ბევრი ეგეთი რამე, რომელიც გაძლევს გარანტიას მაგისთვის, რომ თქვენი იმუნიტეტი იქნება ძლიერი. როგორ უნდა დალიო? ასკილის კიდე რა შეიძლება გააკეთო, რომ თქვენ იყოს საუკეთესო ფორმაში, ძამთელობით იყო ძლიერი და ბედნიერი. იმიტომ, როცა ადამიანი არის ძამთელი, ისეთაც ბედნიერი. პირველ რიგში, მეგობრებო, ყველას უნდა, რომ დიდი ხანი ახალგაზრდა, ანუ გამოიყურებოდე ეს ნაოჭები და ეს რაღაცები არ გამოჩნდე. ბოლოს ყველას გამოჩნდება, მაგრამ ცდილობს ადამიანი, რომ რა შეიძლება გვიან მოვიდე ეგეთი რამე. მაგისთვის კოლაგენი. კოლაგენი არის, მეგობრებო, ერთ-ერთი პროტეინი, მაგრამ თუ C ვიტამინის ნაკლებობა არის, კოლაგენი არ გამოკეთდება. 30% კოლაგენი, რომელიც კეთდება შიგნითვე, ვერ გადაამუშავებს ჩვენი ორგანიზმი. მაგისთვის საჭიროა C ვიტამინი. და C ვიტამინი თუ აფთიაქში სვამს, მაგისთვის ის C ვიტამინი ერთჯერადია. იგებს ერთი თვე, 10 დღის მერე ისევე ესე ნაკლებობა გაქვს. ასკილის ხილიდან მიგებული C ვიტამინი, მეგობრებო, ზერ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერია, რომელიც დიდი ხანს გაძლევს. შეიძლება ერთხელ დალიო სეზონზე, მაგისი ჩაი, მაგის ძეთიც იყიდება, მაგის ფხვნილი იყიდება, თქვენ შეგიძლია გააკეთო სახლში. ერთხელ თუ მიიგებს, ეს დაახლოებით 2-3 წელი არ დაგჭირდება. ერთი სეზონის 3 თვიანი 90 დღე მიგება გეკოფა თქვენ დაახლოებით 3 წელი, მეგობრებო. ეს კოლაგენი არა მარტო კარგი კანისთვის, მეგობრებო, მუხლები რო ტკივა, ასაკში რო მიდიან, საქსრები რო ტკივა, იქაც კოლაგენი ჭირდება, მეგობრებო. და ადამიანი ფიქრობს, ეს C ვიტამინი, ეს კოლაგენი ახალგაზრდების ფუფუნება. არა, მეგობრებო, სიკვდილამდე ჭირდება ეს კოლაგენი. თუ დააგლდება კოლაგენი, მუხლები გეტკინება, ართერაიტისი, სხვადასხვა ტიპის ართერაიტისი დაგიმართება. ექსპერიმენტი ჩატარდა 60 ადამიანზე, რომელმა მიიღო 5 გრამი დღეში ასკილის ფქნილი. მაგისი მუხლის ტკივილი 2 თვეში 90%-ით სიმცირდა. იმიტომ კოლეგენი დაამატა. C ვიტამინი წავიდა მაგლა, კოლეგენიც მეტია და მუხლების ტკივილი და საქცრების ტკივილიც წავიდა ნაკლებად. კიდე ექსპერიმენტი ჩატარებულია, მეგობრებო, 30 ადამიანზე, ვისაც იყო ცუდი კოლესტერინი, LDL-ი კოლესტერინი იყო მაგალი. 30 გრამი დღის მიგების დროს 20 დღეში LDL-ის წავიდა ქვევით და დაემატა კარგი კოლესტერინი. ესე იგი, ეს არა მარტო მუხლებისთვის, არა მარტო კანისთვის, არის ჩვენი გულის ძამთელობისთვისაც. ასკილი არის, მეგობრებო, სიცხის საწინამდგოც და ინფექციის საწინამდგოც. როცა გაქვს სიცხე, ან ბავშვები არიან გაცეებული, დღეში 2-ჯერ ასკილის ჩაი უნდა დაალევინო. მე მგონი მე ეგრე ვიცი და მინახია ბევრი ოჯახებში. იციან როგორ უნდა გააკეთო ასკილის ჩაი, მეგობრებო. თუ არ იცის, მაინც გეტყვი. შეიძლება
Da crepo, achalias kilis, da cherishuase, signitis curce viruaris, es gadagare, da martoes citeli, ruaris, citeli, chagare, erticicatscalci, a duge cargat, peri gava, gakdeba, gia citeli peri, da dgeshi urger sheileva, baush, ginda dids, daliet, sachmelitamis, nahevarisatis, mir, kava anchai. Gemrielia, Micheulia, Damiani, Imito, Patarovidan, Nizian, Chaida, Kava, Kolganari. Magram Guerdis Moulin Sepectiari, Megobri, Vasi Procentis, Magas Ratmaunda, La Parakitsarari. Magram Tuhar, Micheuli, that swans, Beuri Chai, Semtulelia Chais, Megobrevo. Segizelia, Dalio, Es Chai, Askilis Chai, Magirat Swana Eri Chai, and Swakilis Chairo Swan, Damate. Tweni Kwebashi, Emito, Tweni Jam Telobis Twis, Ratsaris, Kargi, Esadamianma, Zit Kovel Twis, Metiundamigo. Kide Aris Antioxidentebis, Sause Megobrego. Chemicola Vidiosi, Veubnevi, Antioxidenti. Ratoa Saziro, Antioxidentebi. Itsaus, Tweni DNS, Tweni Uzredebi, Ruaris, Twinis, Organisms, Uzredebi, Ruaris, Magas, Itsausro. Oxiduri stressis gamo. Oxiduri stressi tu ikneba. Dabla megobrevo adamianis. Daberebis processi ikneba su dabla. Imito su lezakian. Antioxidentebi. Egari antioxidenti. Romelits. Askili. Ari. Magalim tebze. Magaze. Zilieri. Antioxidenti. Ararsebos. Aptia kepsi. Antioxidentebi. Indenat harari megobrevo. Ik. Laboratory damatebulia, ak bunebis damatebuli antioxidentevia. Romelis chronicully dava debisgan itsaus. Romeli meuretipis diabeti, kibo, da cardiovascular disease roejakian, gulkerdis, gulis problemebi, LDL, sudicolesterin, da esesem. Polos megobrevo, ari. Egetiadamianis tuisas cardia, visasak, gadamushaubis problema, such melichamis mere. Argada mushab sim such mills. An Guyana and Shebirobada egeti problema. Damate, tweni, such mills, nakevarisatis mere, tuhar micholi, kawaze and chaise, askilis chai da dalie megobremo, the baushepsas da levine. Memgoni mihudi, kucheni gulis to iscargi, canis to iscargi, julebis to iscargi, antioxidenti, at sevitaminis colas zilieri, irtirti. Kelia sadat skolaze meti limonze da portokolebze kolaze meti 80% ze meti C vitaminia. Gazi aret megobrebshi gamoiçere arki askinlisgan turame shekitkhva gak momcere da ekhla sezonia ori sami tve autsilebdla dalie askilis chai megobrebo ikideva askilis zetebits Romelis canis twis cargia, da tutkiva, mukulevze, arthritis, adamianebis twis, magis twis, massagis shade leba, zulevist, kivilist twis, a tsikeneben. Cargatica vita jam telatica.